გადავწყვიტეთ საქართველოს პოლიტიკური ელიტა არ დავაჩქაროთ, რათა ქვეყნის დეპოლარიზება მოხდეს, დასხდნენ მაგიდასთან და ზედმიწევნით იმუშაონ რეფორმებზე. Ეს განცხადება ევროკომისიის წარმომადგენელმა მიხაელ რუპიმ ევროპარლამენტში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომაზე გააკეთა. Როგორც რუპი აღნიშნავს, სწორედ ამიტომ ევროკომისია გაფართოების პაკეტის პრიორიტეტებზე ანგარიშს 2023 წლისთვის მოამზადებს. ევროპარლამენტარების თქმით, მოხარული არიან, რომ საქართველოს ევროპული პერსპექტივა მიენიჭოთ, თუმცა მიენიჭება კანდიდატის სტატუსი მაშინ, როცა რიგი პრიორიტეტები გადაწყდება. Თხილი განხილვის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ არ უნდა დავაჩქაროთ ქართული პოლიტიკური ელიტა, რათა მოხდეს ქვეყნის დეპოლარიზება და დასხდნენ ერთი მაგიდის გარშემო რეფორმებზე საფუძვლიანად სამუშაოდ. Როგორც ევროპულმა საბჭომ გვთხოვა, გაფართოების პაკეტში გაწერილი პრიორიტეტების შესრულების შესახებ ანგარიშს 2023 წლისთვის მოვამზადებთ. Ეს საქართველოს პოლიტიკურ სისტემას მისცემს საკმარის დროს, რათა საფუძვლიანად შეძლონ პრიორიტეტებზე მუშაობა. Ისე ჩანს, რომ საქართველოს მთავრობაში მართველ პარტიაში არესმით ან თავს ისე აჩვენებენ, რომ არესმით, რას გულისხმობს ევროკომისიის 12 პუნქტი. Ამის შესახებ ევროპარლამენტარმა ანდრეუს კუბელიუსმა ევროპარლამენტში განაცხადა, სადაც საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების შესრულებაზე მომზადებულ ყოველწლიური ანგარიშის პროექტი წარადგინეს. მისი თქმით, ოლიგარქი არის პირი, რომელსაც აქვს ფული, დატყვევებული ხავს სახელმწიფო და ერთადერთი ასეთი პიროვნება საქართველოში ბიძინა ივანიშვილია. ოლიგარქი არის პირი, რომელსაც აქვს ბევრი ფული, დატყვევებული ხავს სახელმწიფო, ვისაც შეუძლია დანიშნოს თავისი დაცვა, ყოფილი დაცვა, ყოფილი მრჩევლები და ასისტენტები მინისტრებად და პრემიერ-მინისტრად. ერთადერთი ასეთი პიროვნება საქართველოში არის და ჩვენ მისი სახელი ვიცით: ბიძინა ივანიშვილი, აღნიშნა ევროპარლამენტარმა. Ევროკავშირის 12 პუნქტიანი გეგმა ქართული პოლიტიკოსებისთვის დიდი გამოწვევაა, ასე ფიქრობს საქართველოში გერმანიის ელჩი ჰუბერტ კნირში, როგორც დიპლომატმა მედიასთან განაცხადა. ქართულ პოლიტიკურ პარტიებს ერთმანეთთან მუშაობის ტრადიცია არ გააჩნიათ, ევროკავშირის კი საქართველოში სწორედ ამის ხილვა სურს. გერმანელი დიპლომატი მართველი პარტიის მიერ ბოლო პერიოდში ამერიკის ელჩის კელი დეგნანის მიმართ გაკეთებულ კრიტიკულ განცხადებებსაც გამოეხმაურა. Ქართველი პოლიტიკოსებისთვის ევროკავშირის 12 პუნქტი დიდი გამოწვევაა. მესმის, რომ ბევრ ნაწილში ეს რთული შესასრულებელია, რადგან საქართველოში ბევრ პარტიას ერთმანეთთან თანამშრომლობის გამოცდილება არ აქვს. ევროკავშირს კი სწორედ ამის დანახვის იმედი აქვს საქართველოში. იმედი მაქვს, რომ პარტიები შეძლებენ და იპოვიან ძალას თანამშრომლობის გასაგრძელებლად, რადგან თუ სურთ იყვნენ პროევროპული პარტიები, ეს 12 პუნქტი უნდა გაითვალისწინონ. Ეს არის ისეთი რამ, რასაც ქართული მედია ზედმეტ ყურადღებას უთმობს და ყურადღება გადააქვს ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საკითხებისგან. Ისეთი საკითხებისგან, რომლებზეც ახლა უნდა გავამახვილოთ ყურადღება, როგორიც მაგალითად ევროკავშირის 12 პუნქტი და სხვა გამოწვევებია. Სასარგებლო არ არის მედიის მიერ ყურადღების გამახვილება ისეთ საკითხებზე, როგორიც არის დავა კონკრეტულ დიპლომატებსა და ინდივიდებს შორის. ასამდე კლინიკა ჯანდაცვის მინისტრს ღია წერილით მიმართავს და 11 ივლისს ზურა ბაზარაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას ეხმაურება. ყველაზე მსხვილი დარგობრივი გაერთიანება აღნიშნავს, რომ მათთვის სრულიად მოულოდნელი იყო მინისტრის მიერ გაკეთებული განცხადება ტარიფების ინდექსაციის, არ განხორციელების და დიაგნოზ შეჭიდული ჯგუფების სისტემის დანერგვის ვადებთან დაკავშირებით. ასოციაცია თვლის, რომ DRG სისტემის დანერგვის პარალელურად უმოკლეს ვადაში უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში და ფინანსების შუა ლედურ გამოსავალთან დაკავშირებით. როგორც განცხადებაშია ნათქვა, მის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჰოსპიტალური სექტორი 2013 წელს ჩაერთო. მას შემდეგ კი სატარიფო პოლიტიკა არ შეცვლილა. პირიქით 2019 წელს 520 დადგენილებით განსაზღვრული ტარიფები გაზრდის ნაცვლად კიდევ უფრო შემცირდა. შესაბამისად, ტარიფების საკითხი დღეს ყველაზე დიდ გამოწვევად იქცა ჰოსპიტალური სექტორისთვის, რომელიც ბოლო წლებში პირდაპირი ხარჯის დაფარვასაც ვეღარ ახერხებს. სამედიცინო სექტორი ჯანდაცვის სამინისტროს შესახვედრად ვადას 20 ივლისამდე აძლევს. წინააღმდეგ შემთხვევაში, როგორც კლინიკები აცხადებენ, რიგმა დაწესებულებებმა შესაძლოა ოპერირება შეწყვიტონ, რაც ქვეყანაში სერვისების მიწოდების შეფერხების საფრთხეს წარმოადგენს. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია აცხადებს, რომ DRG სისტემაზე გადასვლის პროცესში ფრაგმენტული ინტერვენციები, როგორიცაა სამედიცინო ტარიფების ინდექსაციის დროებითი გადახედვა, დაბნეულობას გამოიწვევს. ამით ხსნის მინისტრის მოადგილე კლინიკების მოთხოვნაზე სამინისტროს უარს გადახდის ახალ სისტემაზე გადასვლამდე, ინდექსაციის საკითხის გადახედვასა და ამოქმედებაზე. ამის შესახებ თამარ გაბუნიამ BMG-ს კითხვის საპასუხოდ გუშინ განაცხადა, ანუ იქამდე, ვიდრე 100 კლინიკა ჯანდაცვის მინისტრს ღია წერილით მიმართავდა. თამარ გაბუნიას შეფასებით, DRG-ზე გადასვლა მარტივი საკითხი არ არის, თუმცა წლის ბოლომდე ახალ სისტემაზე გადასვლის გარანტიას სახელმწიფოს მიერ გატარებული სამუშაოები აძლევთ.
Ame fikrop rom am shemtkhovashi chven sakmarisi komunikatsiebi gvak, komunikatsia gvaks klinikebtan da sektortan, imistvis rom gaviarot es protsesi dagegmilat da ar moqves amas zedmeti riskebis chekmna arts sektoris mkhares da arts sakhmtsipos mkhares da rats mtavari ar daziandes patsientis interesi. Am shemtkhovashi mishnelovania rom es protsesi igos dagegmili gaziarebuli da zedmeti sichkaris da garkouli zetsolis gareshi. Amdenat gasagebia rom garkouli pasis mat ebaz, cuades cum i-am tulat bicișe, trebuie am muhta. Tumtea iseb da iseb, me kide vert chelmi da kavi me urat, xazgas mi da gnișe rom, tres mișnulmania. Stora cam o galim de, tim diarjis princip sa saitat mi divar. Planetis umdidresi adamianis Elon Musk-is Starlink-i sakartveloshi sakmianobistvis emzadeba. 29 ივნის Starlink-მა sakartveloshi shvilobili Starlink Georgia daaputsna. Da avtorizatsiis miznit komunikatsiebis komisiasats mimarta. Kompaniis mier tsardgenili dokumentatsiis ganxilvas maregulirebeli 14 ივლისს gegmavs Starlink-i magasichkarian dabali daqonebis mkone parto zolovan internets uzrunolqobs mtel msopliashi matchoris imadgilebshi sadats internet kavshili dzyuradgirebuli dabali saimedoobis ukharis khon სრულად მიუწვდომელია. SpaceX-ი დღეისთვის 2700-ზე მეტი Starlink-ის თანამგზავრი ყავს გაშვებული. Საქართველოს კონტექსში Starlink-ი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საინტერესო მაღალმთიან რეგიონებში, ასევე ფართოზოლოვანი ინტერნეტ დაფარვის არ მქონე დასახლებებშია. TBC Bank-ის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცხრიკიძე 2023 წლიდან ქვეყანაში რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას პროგნოზირებს. ამის შესახებ ბუცხრიკიძემ BMG-ს კითხვაზე პასუხისას განაცხადა. TBC Bank-ი ისევ აღნიშნავს, რომ წლის ბოლოს ქვეყანაში ინფლაციის დონე უნდა შემცირდეს, რამაც თავის მხრივ რეფინანსირების განაკვეთის კლების საფუძველი უნდა შექმნას. რა თქმა უნდა, რეფინანსირების განაკვეთი დამოკიდებულია ინფლაციაზე. კარგია ის, რომ ბოლოთვეში მცირედით, მაგრამ კლება აღინიშნება. ჩვენი მოლოდინით წლის ბოლოსთვის ინფლაცია 9 ვარი 10%-ის ფარგლებში იქნება. მომავალი წლის პირველ კვარტალში ამ საბაზისო მოცემულობაში ჩვენ უკვე ვფიქრობთ, რომ რეფინანსირების განაკვეთის ტრენდი შემცირებისკენ წავა, აცხადებს ვახტანგ ბუცხრიკიძე. Regionului განვითარებისა და ინფრასტრუქტურის ministrii Irakli Karselazis informației Rikotis Ahali gzis randomime monakoti cels gaixneba kholo srulad Rikotis Ahali magistraluri gzis mshenebloba 2023 cels dasruldeba. Shegaxsenebt Rikotis saugheltekhilo monakoti samshenebloba samushaoebis jamurighirebuleba 2.6 miliard laramdea. Rikotis proektebze amjamad dasakmebulia 4000 ze meti adamiani da dasakmebulta daakhloobit 68% sakartvelos mokhalakea. Cargi progresii are, sucă, hidebtan mi marteba și factorul, cum ați zeli hidis, metalis hidis, montaj, am jamat mim din Araus, romelic, unica lui Rege, era cam de aset hidi. Arconia, și s-a bamisat, ce ni gegmis mi hedvit, ogredul imona cu etebiu, cu cels gai sneba, holo, srula, tu că urieta zoza sam cels gai sneba, ricotis mona cu etebiu, romelic, alis. Zalea nișnelovani, nișnelovani, im sarita șorice, terepni, stolțați, zrața, ciua terepani, cuia, romelic, arsebuli, moțemulobis, da, Ucraina și omis, pirobe și chideopro actualuri, hteba, dar atunci când am musau le da sau le terepani, chideopro mimzitueli, hteba. Სახელმწიფო საკუთრებაში არსებულმა Blexi Arena საკონცერტო დარბაზმა 2021 წელს 5 მილიონი ლარით იზარალა. Როგორც ფინანსური ანგარიშგებიდან ირკვევა, ზარალი ძირითადად იმ ფაქტით იყო განპირობებული, რომ გასულ წელს საკონცერტო დარბაზში კონცერტი არ ჩატარებულა. Ამის მიუხედავად კომპანია სრულ შტატზე ასაქმებს 107 პირს, რომლებზეც გასულ წელს 2.4 მილიონი ლარის ხელფასები გაიცა. 2021 წელს კომპანიამ სახელმწიფოსგან 4.350.000 ლარამდე სუბსიდია მიიღო, რაც წინა თან შედარებით 9%-ით მეტი იყო. ამჟამად დარბაზი ქონების მართვის ეროვნული სააგენტოს ბალანსზე ირიცხება და მისი აქტივები 73.8 მილიონ ლარს შეადგენს. 2022 წლის მარტის შემდეგ სატელევიზიო რეკლამაზე დავხარჯეთ 0 ლარი. ამის შესახებ BMG-ს აზარტული თამაშების ასოციაციის დეპარტამენტის უფროსმა გიორგი მამულაიშვილმა განუცხადა. მისი თქმით, 2022 წლის პირველ კვარტალში, სანამ კანონი აზარტული თამაშების რეკლამის შესახებ ამოქმედდებოდა, სექტორმა სატელევიზიო აქტივობაში 170 მილიონი ლარი დახარჯა. მარტის შემდეგ კი მედიაში სარეკლამო ინტეგრაცია შეწყდა. რა თქმა უნდა, ამით ტელევიზია დაკარგავს შემოსავალს, ასევე სექტორი მოგების გადასახადს ნაკლებს გადაიხდის ბიუჯეტში. Ამით კი სახელმწიფოს საკმაოდ დიდი ზიანი მიადგა, აცხადებს გიორგი მამულაიშვილი.
Sakstat Maurietas Utsdaurit Lisivnisi Sagarovach Robisam Saholi Angarishi Gamokna documenti Stanahmad Gasultoji Sakartulodan Utshoichi Utras Utsdat Shramet Millioni Dollaris Sakoneli Gavidarats Inet Altashedarabit Utsdahuti Procentitanu Utmutsdarva Millioni Dollarit Media. Sakstat Isangarishit Inestaria Days Kurne Bizda Sakonlis Mehadit Detalur Informatia Sarmoitsos. Shesabamisa Dutsnobiat Romeli Productis Exportiaris Gazardili Da Romeli Kurne Bismimar Tulabit Gaiser Da Sagarovach Robis Motsuluba. Și exportan ertat importit gaizarda da gasul toși ertim teli 8,6 miliardi dolari ședgine. Esti ne celtan ședarebit 81% medianu, as 83 milioni dolari media. America bazarze cartule ghunis export izrdeba. Ghunis erovnuli saagentos monatsemebit mimdinare tsilis ekstoshi exportit 15% ian zrdas achoneps. America bazari gansakutrebit mimzidveli pasis gatvalistinebita. Aghneshnul bazarze cartule ghvino minimum 6-8 dollaris farglebshi iqideba. Amitom ghunis erovnuli saagento kompaniebs aghneshnul bazarze aktivurobisken moutsodebs. Saksdadis monatsemebit gasul tsels America sherteburi shtatebis bazarze ghvino 121-ma kompaniam da indmezarmem gaitana. 2022 tsilis 5 toshi ki 60 აღნიშნულ პერიოდში ამერიკაში 1,98 მილიონი დოლარის ღვინის ექსპორტი განხორციელდა. გასულ წელს ამ მაჩვენებელმა თითქმის 5 მილიონს მიაღწია. Მეღვინეების სახელმწიფოს ამერიკის ბაზარზე მარკეტინგული აქტივობების გაძლიერებისკენ მოუწოდებენ. როგორც მეღვინეები BMG-სთან ამბობენ, ამერიკის შეერთებულ შტატებში ქართული ღვინის მზარდი გაყიდვების მიუხედავად ცნობადობა ჯერ კიდევ დაბალია. ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის ლევან მეხუზლას განცხადებით კი ამერიკის ბაზარს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, რომ ტრადიციული ბაზრების ალტერნატივად იქცეს. თუმცა მისი თქმით, პროცესებში აუცილებელია კერძო სექტორის აქტიურობა, რომელმაც ამერიკის ბაზარზე თავისი პროდუქციის რეალიზაციისთვის შესაბამისი მარკეტინგი გული დანახარჯები უნდა გაწიოს. Საერთოდ აცილებით მეტის შეკვეთა გვაქვს ვიდრე 2019-ში ვიგებით მაგალითად და არა მარტო ჩემი არამედ ეს პატარა მარნები რომელიც ძირითადად ამ ქვეყნის ბინებრუნებს ყიდიან გაცილებით უფრო იზრდება ამერიკის ბაზარზე მათი გაყიდვები უფრო მე მახსოვს ასე თქო წელიწადში შეიძლება მხოლოდ ერთ იმპორტიორს ერთი კონტეინერი წაიღო როდესაც ახლა წელიწადში უკვე რამოდენიმე კონტეინერი მიაქვს თითო იმპორტიორს 21 წელში ეს მსუბუქი ეგრეთ წოდებული მსუბუქი ვერსია ვინის გაიყიდა სადღაც 20,000 ბოთლი თეთრ ღვინოზე ვიძახი ქარვის ფერზე კლასიკური წესით ესეთი ორთოდოქსული ეს ორგო გაიყიდა 6,000 ბოთლი წელს უკვე საკმაოდ გაზრდილია და გაუსწრო უკვე 20-21-ის გაყიდვებს უკვე 30,000 ბოთლი გადავტვირთეთ დილაო თეთრი პრინციპში მუშაობა მიმდინარეობს და ესეც ცალსახად ვერ ვიტყვით რომ რაიმე ხელშემშრელი ფაქტორია უბრალოდ კომპანიებს ამ შემთხვევაში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო რომ უბრალოდ მეტად გარისკონ ამერიკის ბაზარზე საჭიროა მარკეტინგული დანახარჯები და მარკეტინგის სწორად დაგეგმვა ფიქრობ რომ ვართ უკვე იმ ეტაპზე სადაც მოსალოდნელია ქართულ ღვინოზე ვთქვათ შეიძლება ეს ბუმიც კი ვიხმარო აი ეს სიტყვა რაც რაღაც პერიოდში გამოიწვევს ჩემი ვარაუდით რამდენიჯერმე ექსპორტის ზრდას საერთაშორისო ბირჟაზე ნავთობის ფასების შემცირების ტენდენცია ფიქსირდება. გასულ 24 საათში ბარელი ბრენტის ღირებულება 100 დოლარიან ნიშნულს ჩამოცდა. WTI ქრუდის ფასი კი 95 დოლარამდე შემცირდა, რაც მოკლე პერიოდში ფასების ვარდნის თითქმის 5%-იანი მაჩვენებელია. ენერგორესურსების ფასების შემცირება ძირითადად გლობალურ მაკროეკონომიკურ და გეოპოლიტიკურ ფაქტორებთანაა დაკავშირებული. გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის პირობებში მსოფლიო მასშტაბით რეცესიის განვითარების რისკები ნეგატიურ ზეწოლას ახდენს ნავთობის ფასზე. Gan investorებსა და ტრეიდერებს აქვთ მოლოდინი, რომ გლობალური ეკონომიკური ზრდის შეფერხება საწვავზე მოთხოვნა შეამცირებს, რაც თავის მხრივ ნეგატიურად აისახება ნავთობის სამომავლო ფასებზე. Ევროკავშირმა ამ დრომდე 13,8 მილიარდი ევროს ღირებულების რუსული აქტივები დააყადაღა, რომელსაც უკრაინაში ომის გამო სანქცირებული პირები ფლობდნენ. ინფორმაციას Reuters-ი ავრცელებს. Გამოცემის ცნობით ეს პირები, მათ შორის რუსი ოლიგარქები, ფიზიკური პირები და სხვა სუბიექტები არიან. ამ მომენტისთვის ჩვენ გაყინული გვაქვს ოლიგარქებისა და სხვა ორგანიზაციების 13,8 მილიარდი ევროს ღირებულების ქონება. ეს საკმაოდ დიდი რიცხვია, თუმცა დიდი ნაწილი 12 მილიარდ ევროზე მეტი ხუთ წევრ ქვეყანაზე მოდის. ამიტომ უნდა გავაგრძელოთ სხვების
დარწმუნება, რომ იგივე გააკეთო. განაცხადა ევროკომისარმა დიდიერ ენდერსმა. ინფორმაციისთვის, ევროკავშირის რუსეთის უკრაინაში შეჭრის ფონზე ამჟამად ეგრეთ წოდებულ შავ სიაში 98 კომპანია და 1160-მდე ფიზიკური პირი ხავს შეყვანილი. Ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ COVID-19 კვლავ რჩება გლობალური მნიშვნელობის საგანგებო სიტუაციად. Როგორც დამოუკიდებელი ექსპერტებისგან შემდგარი საგანგებო კომიტეტის განცხადებაში აღნიშნული ინფიცირების შემთხვევების რაოდენობის ზრდა ვირუსის მიმდინარე ევოლუცია და ზოგიერთ ქვეყანაში. ჯანდაცვის სისტემაზე ზეწოლა აჩვენებს, რომ სიტუაცია კვლავ საგანგებოა. კომიტეტის მონაცემებით ბოლო ორი კვირის განმავლობაში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ აღრიცხული შემთხვევების რაოდენობა 30%-ით გაიზარდა. COVID-19 დასრულებისგან შორს არის აღნიშნა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმა ტედროს გებრეისუსმა ბრიფინგზე. ვირუსი კვლავ რჩება საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის საერთაშორისო მნიშვნელობის საგანგებო სიტუაციად, განაცხადა ჯანმოს დირექტორმა. Ამერიკის შეერთებულ შტატებში სამომხმარებლო ფასების ზრდის ტენდენცია გრძელდება. გასულ თვეს ქვეყანაში წლიური ინფლაციის დონე 9.1%-იან ნიშნულს მიაღწია, რაც 1981 წლის შემდეგ დაფიქსირებული უმაღლესი მაჩვენებელია. სტატისტიკის ფედერალური ბიუროს ინფორმაციით, საბაზო ინფლაციის ინდექსი, რომელიც არ ითვალისწინებს ენერგორესურსებისა და სურსათის ფასებს, 5.9%-იან ნიშნულზე, რაც ასევე აღემატება ანალიტიკოსების მიერ პროგნოზირებულ მაჩვენებელს. ექსპერტების შეფასებით, ინფლაციის ტემპის მოსალოდნელ მეტად დაჩქარება ფედერალური რეზერვის მიერ მონეტარული პოლიტიკის დაგეგმილზე მეტად გამკაცრებას გამოიწვევს. შეგახსენებთ, რომ მიმდინარე თვეს ფედის მიერ ფინანსირების განაკვეთის 75 საბაზო პუნქტით გაზრდაა პროგნოზირებული, ხოლო წლის ბოლომდე რამდენიმე მსგავსი ინტერვენციაა დაგეგმილი. Germanul aviacompania Lufthansa აცხადებს, რომ დამატებით 2000 ფრენას გააუქმებს. Ინფორმაციას Reuters-ი გერმანულ Bild-ზე დაყრდნობით ავრცელებს. Როგორც გამოცემა წერს, ავიაკომპანია აგვისტოს ბოლოსთვის მიუნხენისა და ფრანკფურტის აეროპორტიდან გააუქმებს რეისებს. Მიზეზი აეროპორტის სახმელეთო მომსახურებასთან დაკავშირებული პრობლემებია. ზაფხულის სანავიგაციო სეზონზე გერმანული ავიაკომპანია თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან მიუნხენის მიმართულებით ყოველ დღე დაფრენავს. შეეხება თუ არა გაუქმება თბილისიდან შესრულებულ რეისებს. ამის გარკვევას BMG ცდილობს და შესაბამის ინფორმაციის მიღების შემდეგ მასალა განახლდება. Planetis umdidrasi adamianis Elon Musk-is Starlink-i sakartveloshi sakmianobisvis emzadeba. 29 ivnis Starlink-ma sakartveloshi shvilobili Starlink Georgia daapudzna da avtorizatsiis miznit komunikatsiebis komisias mimarta. Kompaniis mier tsardgenili dokumentatsiis ganxilvas maregulirebeli 14 ivlis gegmavs. Starlink-i magal sichkarian dabali daqovnebis mkone parto zolovan internets uzrunvelqobs mtels msoplioshi, matchoris im adgilebshi sadats internet kavshiri zviradgirebuli dabali saime დაობის უხარისხო ან სრულიად მიუწვდომელია. SpaceX დღეისათვის 2700-ზე მეტი Starlink-ის თანამგზავრი ჰყავს გაშვებული. საქართველოს კონტექსტში Starlink-ი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საინტერესო მაღალმთიან რეგიონებში, ასევე ფართო ზოლოვანი ინტერნეტ დაფარვის არ მქონე დასახლებებშია. Რაჭაში განთავსების ახალი ობიექტი შარლე პანორამა ნიკორწმინდა პირველ სტუმრებს 16 ივლისიდან მიიღებს. Ახალი საოჯახო ტიპის სახლი სოფელ ნიკორწმინდასთან რამდენიმე დღეა ამოქმედა. ის სამ საძინებელ სამზარეულოს, საერთო სივრცეს, აივანსა და კეთილმოწყობილ ეზოს აერთიანებს. შარლე პანორამა ნიკორწმინდა დღეისათვის სრულად ადგილობრივ დამსვენებელზეა გათვლილი. Როგორც BMG-სთან სასტუმრო სახლის თანამფლობელი თამარ გვადიბაძე აცხადებს, პროექტში $50,000-60,000 ინვესტიცია ჩაიდო. Ერთი ღამით სახლის დაჯავშნის ღირებულება 540 ლარია. Ახალი ობიექტი დასვენების მსურველებს 3 და მეტი ღამის აღების შემთხვევაში 20%-იან ფასდაკლებას და სურვილის შემთხვევაში დიასახლისის მომსახურებასაც სთავაზობს. შალე პანორამა ნიკორწმინდას ერთდროულად 1000-მდე ადამიანის მიღება შეუძლია. Შატილში მდებარე კაფე Sunflower-ი მიმდინარე წელს სტუმრებს აღარ მიიღებს. Საქმე ის არის, რომ მოსახლეობას ჰესი ბიტეხი ერთის დაზიანების გამო ელექტროენერგია პერიოდულად არ მიეწოდება. Როგორც BMG-სთან Sunflower-ის დამფუძნებელი გიორგი ჭინჭარაული აღნიშნავს, ოპერირება უჭირთ საოჯახო სასტუმროებსაც, რომლებსაც ელექტროენერგიის არ ქონის გამო დამსვენებლებისგან ჯავშნები უუქმდებათ. ამასთან მისივე თქმით, სასტუმროებს ელექტროენერგიის გათიშვის გამო საკვების მარაგიც გაუფუჭდათ. Sunflower-ის დამფუძნებელი განმარტავს, რომ ადგილობრივი მთავრობა პრობლემაზე შესაბამის რეაგირებას არ ახდენს და ტურისტული ზონა სამი კვირა უშუქოდ არის დარჩენილი.
Sasoplo Sameurneo sectorshi mokmadi kompania Agri Management Group-i gaphartovda. Kompaniam kakhetshi kerzot blagodekhshi tkhilis sasatsqobe da sashrobis satsarmo muatsqor, rats kompanias dreshi 24 tona tkhilis gashrobis sashvelebas azlebs. Amastan satsqobis tevadoba 500 tonas aghtsevs. Es regionshi Agri Management Group-is rigit meore aseti satsarmoa. Proyektshi ganxortselebulma investitsiam milion nakhevar lars miaghtsia. Kompania am droistvis tkhilis plantatsias 100 hektarze plops mosavali კი 10 ტონას აღწევს. Თბილისში ლილოს ტერიტორიაზე ყველის ქარხანა კალტი გაიხსნება. ქარხნის მშენებლობა მიმდინარე წლის თებერვალში დაიწყო და კომპანია აგვისტოში პირველ პროდუქტს გამოუშვებს. Როგორც კომპანიის დამფუძნებელი ნიკა საუტაშვილი ამბობს, საწარმოში როგორც ქართულ სულგუნს, იმერულ ყველს, ასევე ევროპულ პარმეზანს, მოცარელასა და გაუდას დაამზადებენ. მისივე თქმით, ადგილობრივი ფერმერებისგან დღეში 10 ტონა რძის ჩაბარება იგეგმება. წარმადობა კი დღეში 3 ტონამდე ყველი იქნება. Კომპანია კალტი ყველს ადგილობრივი ბაზრის გარდა ექსპორტსაც გაიტანს. Ამისთვის მოლაპარაკებას ევროპაში, ამერიკასა და ჩინეთში აწარმოებენ. Startup-ი Cheezy იაპონიაში ექსპორტისთვის ალტერნატიულ გზებს ეძებს. Როგორც BMG Startup-ის დამფუძნებელმა გიორგი ბოჭორიშვილმა განუცხადა, პირველი სატესტო პარტია დაახლოებით 5000 Cheezy ამ ბაზარზე უკვე გაიგზავნა, თუმცა გაძურებული ტრანსპორტირების გამო პარტნიორები ახალ გზებს ეძებენ, რათა პროდუქტის მისაღებ პირობებში შესყიდვა შეძლონ. Მისივე თქმით, გარდა ექსპორტისა, კომპანია ადგილობრივ ბაზარზე გაფართოებას და საწყისად ბათუმში შესვლას გეგმავს. Ამასთან უახლოეს პერიოდში ჩიზი აჭარული ხაჭაპურის ახალ ვარიაციებს, მათ შორის ლობიოს ჩილის შიგთავსის მქონე პროდუქტს შესთავაზებს. ჩიზი ნახევრად შემცხვარ აჭარულ ხაჭაპურს გაყინული სახით აწარმოებს, რომლის მომზადებაც 10 წუთშია შესაძლებელი. კომპანიის პროდუქტი თბილისში ჯამში 7 ლოკაციაზე იყიდება. Აღსანიშნავია, რომ სტარტაპმა გაყიდვების დაწყებიდან დღემდე წარმადობა 25% გაზარდა.